რუბრიკა ჩვენი ოჯახი საფირმოკ ერთი ამჯერად ეწვია მუსიკოს გიგი დედალამაზეშვილს. ნახოთ რას მოგვიმზადებს ის. წავედით. ესე იგი, სომოკოტით რო გავიკატაო შეიძლება მოსულა? აბა გამარჯობა. როგორ ხარ? ეშევი? აი ბედნიერი იყოს ჩემი ფეხი შენს ოჯახში. აჰა. აა გამარჯობა. როგორ ხარ? კარგია, თქვენ როგორ ხართ? აა აი ხო ხედავთ, აი გეზვიეთ. ეხლა და მაინტერესებს გიგის სამზარეულოში ყოფნა როგორია, მაგრამ ამდენი ამას გავა. გიგი მაინტერესებს და კითხებს. აბა. ხო, რა შევა? აა ჩანს. მარტო ჩანს, ან თქვენ ხარებით მომზადებაში თვითონ ხატახნით იმზადებს ხოლმე რაღაცას. სიმართლე როდი გითხრათ, არც მე, არც გიგის, არ იცის საჭმელის კეთილი. არ გეთყობათ ახლა. როდის დაიწყო ისეთი რაღაც ინგრედიენტები გქონდა, რაღაცა ნაფიქრდით და იცით ზუსტად რა უყარს თქვენს ოჯახს. ძალიან რთული ინგრედიენტი. ყველაზე. პასტა, ყველაზე რთული. ეს მომზადებ ჩვენ პასტას სოკოტი და ტუფელი. ოჰ, გადასალმები. ამ კერც თანახავს ბევრი კარგი ემოცია, იმიტომ რომ მე ძალიან მომწონს, როდესაც ჩემი ცოლი აკეთებს საჭმელს. სამწუხაროდ ვიშვიეთ თავს ხონამის დრო და უფასურვილი, მაგრამ როდესაც აკეთებს ძალიან მომწონს და მახსოვს რომ 5 წლის წინ ჩაეწერა კულინარულ კურსებზე. აი, იმიტომ რომ შენთვის კარგი რაღაცები მოემზადებინა. ხო. ხო, მახსოვს რომ აი ეს პასტა გააკეთა და სხვაში გააკეთებდა ხოლმე მე ხშირად. შენ თუ აოცებდი რა იმის მომზადებით? სიმართლე მითხარ, აი. აი ტანს არა. სამაგიეროდ შენ აოცებდი და მოხიბლე მთლიანად ჩემი მუსიკით. არა, სხვათაშორის. მართლა? აბა. ჩვენ რო გავიმცანით ერთმანეთი და რო მოგვეწონა და შეიძლება ითქოს რომ შეგვიყვარდა, მე გაიგო რომ მე მუსიკით ვიყავი დაკავებული. დედა რომელ კერძს გახვედრებ და რომელიც შენ ძალიან მიყვარდა და ასეთი ესევე კითხვა მექნება მარინასთანაც. ბავშვობაში რთულია გავიხსენო, იმიტომ რომ დედამ დაიწყო ბებია რო გარდაიცვალა მაგის მერე. 58 წლის იყო და დაიწყო მზარეულობა სხვა შორის. და დედასი მახსოვს, აი ეს ბოლო წლები ერთი 20 წელია. ძალიან მაგრად აკეთებს ქათამს ჩირებში, რომელიც არის მაგის თავისი რეცეპტი და რაღაცა ქათამია სამნაირი ჩირი არის და ტკბილ და ტკბილ მწარეს ძალიან გემრიელია. დედაჩემი ძალიან კარგად ამზადებს საჭმელებს ხო და არ ვიცი ძალიან რთული კითხვა შენთან, იმიტომ რომ ყველაფერი მოგწონს. დედაჩემი აკეთებს, მაგრამ კი ბორში ძალიან მიყვარს. ხო, რაღაცა სხვანაირი გამ რა არის ესეთ განსაკუთრებული, არ ვიცი. წყალი? კომბოსტო? თუ რა? შაქარს მეც ვამატებ. არ ვიცი, ხო მე მოკლედ. აა, აი ბევრნიორს არ უკეთებ. გიყვარს ძალიან. ხო, ნიორი? უკრაინელები? ქართული სამზარეულოდან საყვარელი კერძი. ძალიან რთული კითხვები. რატო საცივი? არა, მე მიყვარს. არა, საცივი არ გიყვარს? გიჟდები საცივზე. მწვადი მიყვარს. მწვადი? ბინკარი მიყვარს, მაგრამ არა თავიდან, მერე. შქმერული. შქმერული, ჟა. გავიმარჯვე. ჩვენია. გავიმარჯვე, ჩვენია და კარგია. მე მოგიტანე მარინა ქართული წარმოების საწმენდის საშუალება, რომელიც ყველა საწმენდ საშუალებას ანაცვლებს. ეს არის სითხე ჯადოსნური, რომელიც აი ნებისმიერ თქვათ ნივთზე, თქვათ სამზარეულოზე, ნიჟარაზე, რბილავეჯზე, აბაზანაში, ყველანაირ კაფელი, რაც გინდათ, მეტლახი ყველაფერს გაგიწმინდას იდეალურად. ძალიან გამოგადგება და შენთვის ძალიან კარგი იქნება. იღეთები რა. სანამ ეს ყველაფერი გამზადდება, რაღაც ესეთი შენი მუსიკალური თემა მაჩუქემ. კი ბატონო, დიდისია მოვნები. თან გიტარები დავინახე და ამას მე ხელიდან ამშას ვერ გაუშვებდი ნამდვილად. აბა, სიმღერა სიყვარულზე ვიმღერებ. ყველა შემთხვევაში მარინას ეძღვნება. მარინას ეძღვნება, რა თქმა უნდა. და ჩვენს მაყურებელს. მაყურებელსაც. ხელს
თუ გამომიცდი ხელს თუ გამომიცდი სხვას არაფერს გთხო არაფერს გთხო და თუ ხვალ გვიან იქნება ხვალ გვიან იქნება რომ ალბათ სხვა გამათბო Dame, mingo dame tkwa Rome, mingo da tkwa Dagus, etreba petkwa Rotsa she, chem tankha მადლობა. მინდა გითხრა რომ ყველაზე მეტად მიყვარს შენს შემოქმედებაში ეს სიმღერა. მართლა. აჰა, მაკარონიც მოიხარშა. ხო იცი როგორ უნდა შემოწმეს მაკარონი მოხარშულია თუ არა. უნდა იყო აიღო ერთი ცალი და ესე პირდაპირ მაცივარზე უნდა ტყეპო, ეს უნდა მიეწეპოს. თუ არ მიეწება და ჩამოსრიალდა, ესე კი არ არის ჯერ მზად. კი ბატონო. ჩვენი ჯერ არ არის მზად, იმიტომ რომ ჩვენ ეგრევე თაფაზე კიდე ორი. აა, კიდე ჩვენ ბჭო. დეპროდის მოიტანენ ხა იტალიურ პასტას რომ მეტყვია ო ძალიან გემრიელი და სუნი აქ ისეთ სუნტრიალებს კავატრინე იტალიური სიმღერა მინდა შემოგთავაზო ცერტრეფ ცერტრეფ კონტრაჩინავა ნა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  სუპი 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 აი მოდის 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 არის აღსრულდა ოცნება О, როგორი პარმაზანით არის ამბავი აქ. ხო, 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 ხო. მე ხო აა შენ გადმომიღებ წელიწად, ხა? ბევრი არა, აი ასე. აა, ბევრია! ბევრია! აი ეს кая, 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 кая. ზო, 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 საკმანისია, საკმანისია. ზო, აა, ოხრა ხუში. ეხა მე გიგის მე გადმოიღებ. აი ადამიანი, აი ქართველი, აი მომღერალი, აი მუსიკოსი. აჰა, მადლობა. რა მაგარია ხალხო? არ ვიცი. ფელიჩიტამ. ფელიჩიტამ. დარაბადედი, დარაბადადარა და ფელიჩიტამ. დენუნა დეშენა. დარადადა. აი ხო. აი ეს გემრიელად მინდა დაგემშვიდობოთ. ჩემო კარგო ადამიანებო და ამ ყველაფრის შემდეგ დარწმუნებული ვარ. აი გამალებით ჩაიწერთ რეცეპტს და თქვენ ოჯახის წევრებსაც მომზადებთ.